Eterşia Art FM. Şuadram şuydu bize Art FM'ye mugis salmebit ugrmesi madloba rom guismend gansakutrebulis tumrabi mqavs amito var kar ganqobaze tumtsa bunebriva dgvendeli gadatsemats unda davitsqot imtsuli faktit romelits qotes ekhmianeba bunebrivia da ყველა წამყვანს დარწმუნებული ვარ, ყველა მსახიობს სრულად საქართველოს კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნონ, რომ ძალიან დაგწყვიტა გული აქედან გამომდინარე, მე არ შემეძლო გადაცემა ამ სიტყვებით არ დამეწყო. მიესალმები დათო ევგენიძეს, რომელსაც ფანტასტიკური ანგელოზი თუ ანგელოზები იყავს, აი ამაზე თავად მოგვითხრობს ქრისტე აღსდგა პირველ რიგში. ჭეშმარიტად ყველას გილოცავთ ამ წინვალე დღესასწაულს, ასევე გულისხმობთ. რა თქმა უნდა. ძალიან ძნელია და ძალიან სამწუხარო, როცა ესეთი ახალგაზრდა უნიჭერის ადამიანი მიდის, რა თქმა უნდა. ყველას გული დაგწყვიტა მოკლედ. მაგრამ მე მჯერა სიკვდილის მერე ცხოვრების და მითუმეტეს ამ პერიოდში საერთოდ ასე ამბობენ, რომ აი ესეთ ბრწყინვალე დღესასწაულის დღეებში თუ ადამიანი გარდაიცვალა ბუნებრივია. ჯოჯოხეთის კარი არ არსებობს და მხოლოდ 64-ის კარი არის ღია. ამიტომ მოდით კიდევ ერთ საინტერესო ყოველთვის რთული თემიდან შემდეგ პოზიტივზე გადასვლა. თუმცა ეს არის ცხოვრება, ყველაფერი არის გვერდგვერდზე. როგორია თქვენი ანგელოზი თუ ანგელოზები, ამაზე მინდა მოგვითხროთ და როგორი იქნება კონცერტი, რომლის სამზადისიც არ ვიცი თქვენი მხრიდან როგორ მიმდინარეობს, ამაზე თქვენ ახლა მოგვიყვებით. თუმცა თქვენი შემოქმედების თაყვანისმცემლები, ანუ ჩვენ და ჩვენი მსმენელები, დიდი მოლოდინი გვაქვს 21 აპრილის. ესე იგი, რაც შეეხება კონცერტის დასახელებას, სახელს, ესე ვთქვათ, რა უყოთ, რომ ანგელოზი შეგვიყვარდა. ამ შემთხვევაში მრავლობით შემიყვარდა სარვიძახი, ვიძახი შეგვიყვარდა, იმიტომ რომ ყველა ადამიანს ყავს ფაროლი ანგელოზი და უბრალოდ დანახვა უნდა ამ ანგელოზს. და ისინი ძალიან წუხარს და ჩვენ მათ ვერ ვხედავთ. და ამ კონცერტით, კონცერტი დაიწყო ბევრად ადრე, ვიდრე თვითონ კონცერტი დაიწყება 21 აპრილს. თბილისის ქუჩებში დადეს ფრთიანი ანგელოზი, რომელიც არის ნოტებისგან ეს ფრთები, რომელიც ოლეგ ტიმჩენკომ გააკეთა ეს ფრთები. ანუ ამ ჯგუფმა ასად იანი, ხო ვიცით, ესეთი სიტყვა არის დაშლილი, ეს კომპანიას ესე ეწოდება, 110 და ამდენში 100-იანი არის ანი. ორიგინალურად არის გადაწყვეტილი ეს სახელწოდება. სახელწოდება, ხო, მე თვითონ ძალიან მიყვარს ხოლმე სიტყვებით თამაში, რაზა. და დადეს წამით შეუძლია ყველა ადამიანს გახდეს ანგელოზი. ეს ზურგჩანთასავით არის ეს ფრთები, შეიძლება მოიხსნა და სხვას გაუკეთო რა. ესე რომ ვინც შემთხვევით შეხვდება ამ ანგელოზს, ყველა შეუძლია რაღაც დროის პატარა მონაკვეთი და გახდეს ანგელოზი. ეთერშია Art FM. ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენთ და არაჩვეულებრივი მართლაც ძალიან აი ეს როიციან ხოლმე უпроსი ასაკის ხალხმა როგორ უხდებიან ერთმანეთს. ცოლქმარი კოსტუმრად ძალიან ნიჭიერი ადამიანები, რომლებსაც წარმოგიდგენ, თათია შარანგია, სანდრო შელია. თათია, სანდრო, დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. ხარ ჩვენი გამორჩეული სტუმრები, ყველა სტუმარი გამორჩეულია Art FM-ში, მითუმეტეს შემაჯამებელში და ძალიან მაგარი სიახლე აქვს. პირველ რიგში მე მინდა დავიწყო არა კონცერტით, რომელსაც თათია გამართავს და ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც, რომ თუმცა საქველმოქმედო ფონდის გაკეთება არის ყველაზე მაგარი იდეა. ყოველთვის ამიტომ გისმენთ როგორ გადაწყდა რომ სწორედ საქველმოქმედო ფონდი ჩამოგეყალიბებინათ თანაც სულქმარს ერთად. არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია ქველმოქმედების განხორციელება. და ამავე დროს ფონდის მიზანი აგრეთვე არის რომ ხელი შეუწყოთ განსაკუთრებულად ნიჭიერ ბავშვებს, იმიტომ რომ აქ მეორე რაღაცაც შემოდის. ჩვენ შეგვიძლია ვიზრუნოთ ბავშვებზე დღეს, მაგრამ ამავე დროს გვინდა რომ ვიზრუნოთ ქვეყანაზე ხვალ. ამიტომ განათლება ჩემი აზრით არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაშიც შეიძლება დააბანდოს ნებისმიერ სახელმწიფო თავისი რესურსი. აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ ხელი შევწყოთ სახელმწიფოს, ხელი შევწყოთ საზოგადოებას იმაში რომ გამოავლინონ ნიჭიერი ბავშვები თავიდანვე და ჩვენ როგორც საზოგადოებამ გავაკეთოთ ყველაფერი რაც შეგვიძლია იმისათვის რომ ხელი შევწყოთ მათ ნიჭის განვითარებას, მათი პოტენციალის განვითარებას იმისთვის რომ ისინი ხვალ გახდნენ ამ საზოგადოების ღირსეული წევრები. სანდრო, უღრმესი მადლობა, ესეთი საინტერესო საუბრისთვის. არა, ესეთი თემაა, ესეთი საინტერესო ვიწყობაზელა. რა იყო ორწლიანი პაუზის მიზეზი? იმიტომ რომ მე ვიცი რომ ორი წლის განმავლობაში დაბრუნებასავით გამოდის კონცერტი, რომელიც გამართება ძალიან მალე. უკვე მოდი დაგვის ზუსტად გითხარი რიცხვი, დრო, სად უნდა მოვიდეთ იმისათვის რომ შევიძინოთ ბილეთები და
გავხდეთ ქველმოქმედნი. Პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ აღდგომის დღეს დღესასწაული. Მე ძალიან მიხარია, რომ 20 აპრილს დაუკრა რუსთაველის თეატრის დიდ დარბაზში. Კი გამომივიდა, ესე ნუ საქართველოსში უკვე 3 წელიწადი არ დამიკრა. Საერთოდ ეს ოჯახური ცვლილებებმა განაპირობა ეს ჩემი ესეთი პაუზა. Მაგრამ განსაკუთრებულად მიხარია, რომ ეს არის ჩემი პირველი საქველმოქმედო კონცერტი, რომ ეს სრულიად შემოსული თანხა გადაერიცხება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს. Ბილეთები უკვე დღეიდან შესაძლებელია შეიძინოთ სალაროში, რუსთაველის თეატრის და ასევე ონლაინ ბილეთები ჯიზე. Შვენიერია. Როგორი იქნება თვითონ საღამო ამაზე საუბარს? პრინციპში აუცილებლად ვიტყვით იმ გამორჩეულ კომპოზიციებს, რომელსაც მოვისმენთ. თუმცა მანამდე გეტყვით, რომ ჩვენს ოფიციალურ გვერდზე ძალიან ხშირად იწერებოდა 20 აპრილის კონცერტის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ გვერდოცილა ძალიან სასიამოვნო რამ ვართ მხარდამჭერები, ყველა საუკეთესო ღონისძიების და მე ეს მიხარია. დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. Თათია, როგორი იქნება საღამო? Საღამო, ანუ ორი განყოფილებისგან შედგება. Პირველ განყოფილებას შევასრულებ ბეთჰოვენის ნაწარმოებებს, უფრო კონკრეტულად ეს იქნება 21-ე სონატა, ავრორა, ეგრეთ წოდებული, იქნება 22 ვარიაცია, ხოლო მეორე განყოფილებაში იქნება მთლიანად შოპენის ნაწარმოები, ანუ რომანტიკული მუსიკა, სკერცო შოპენის ფანტაზია ექსპრომტი, ეტიუდი, ანდანტეს პიანატო და დიდი პოლონეზი. Მე მინდა აქვე აღნიშნო, რომ 16 წლის გახდა პარიზის ნაციონალური კონსერვატორიის სტუდენტი თათია და თათია არის პირველი ქართველი, თუ არ ვცდები, რომელმაც ეს კონსერვატორია წარმატებით დაასრულა. აი ესეთი ყოჩაღი გოგო გყავს, რომელიც ხათაშორის ბავშვობის ასაკში სალონურ საღამოებს მართავდა ძალიან ხშირად, საკუთარ სახლში, აი ესეთი კეთილი იყო და თავისი მეგობრები იყვნენ, თუ არ ვცდები, შემფასებლები პირველი. Რამდენად დიდი მნიშვნელობა ქართულ მსმენელს შენთვის პირადად? იცით, ანუ სოფლიოში ყველგან სადაც დამიკრავს, განსაკუთრებულად დიდი სიამოვნება ჩემთვის საქართველოში დაკვრა. Ყველაზე დიდ სითფოს ვგრძნობ და რაღაც ძალიან პოზიტიურ იმპულსებს მათგან, რაც ბუნებრივია. Რაც შეეხება სალონურ საღამოებს, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე სანამ დიდ სცენაზე დავუკრავ ჩემ ახლობლებს და მათვისაც, ვის აზრსაც განსაკუთრებულად დიდ პატივს ცემ, მათ მოვასმენინო ხოლმე. Эфирშია Art FM.